გამარჯობა მეგობრებო, მე მქვია ერეკლე და დღეს ჩვენ ვითამაშებთ თამაშ Garden Horizons. თუ ვინც არ იცის ეს რა თამაშია, ეს არის Grow a Garden-ის კლონი. სახელად Garden Horizons, ხო, ცოტა სახელი გადაარქვეს. და ეს თამაში ახლახან გამოვიდა 6 თებერვალს და უკვე ძალიან პოპულარული გახდა. თითქმის 200,000 მოთამაშე თამაშობს. ეს Garden Horizon-ი ორიგინალ Grow a Garden-ს გაასწრებს, გონი. ნუ უკვე გაასწრო, იმიტომ Grow a Garden-ს ეხლა 40,000 მოთამაშეც კი არ თამაშობს. როგორ ჩამოვარდა ეს თამაში. მე ეს თამაში ჯერ არ მითამაშია, სპეციალურად არ ვთამაშობდი, რომ ახლა ვიდეო გადამიღო და თქვენ გაჩვენოთ ყველაფერი. ამიტომ მე წავალ რომ carrot seed-ი ვიყიდო. აი აქ ლამაზი მეფია აქვს ზოგადად. Grow a Garden-შიც ეგეთი ლამაზი რომ ყოფილიყო, ცუდი არ იქნებოდა, უბრალოდ იქ მინდორი რომ აიდა, მეტი არაფერი. რებია ზოგადად. როგორ მაგარი რაღაცეებია. აქ კიდევაც, კაი. მოდი ვიყიდო. Head to garden plant seed. ოკაი. ოკაკ. Wait your character. გასაგებია. ო, მაკოკაც უკვე გაიზარდა. კიდე გაიზრდება, ხო? ხო, მართალი ვარ. ეგ ცოტა ხანი დაველოდოთ მეგობრებო, რომ კიდევ რომ უკვე მეუბნება მეგობრებო, რომ აიღეო, კიდევ გიზრდის. მოდი 3x-მდე დაველოდოთ თუ რაც ქვია აქა იმას და მერე, თუმცა არა, ძალოდება არ მინდა. აიღე. მიდი აიღე. მეგობრებო, ინტერნეტმა გამიჭერდა. რატომღაც არ ვიცი. ჩემ პლოტს დავდგა. ქეროთი მაქვს აქ უკვე. ვიცი ეს ტუტორიული. უკვე კაი, მოდი გავყიდოთ ესა. მე აქ კი არა. აი აქ. ოგო, რამდენი ფული მომცეს? მე მეგონა უფრო დიდხანს უფრო ცოტას მომცემ. კაი, მოდი უფრო მეტი ქერათ. აი ეგრე. და ჩვენს გარდენზე გადავიდეთ. აქედან დაიწყება ჩემი გარდენი. როგორც Grow a Garden-ში მაქვს ორიგინალი. და დავაცდი სანამ გაიზრდება ჩემი სიდები. აქ საინტერესოა ის მაღაზიები არ არის? სხვა სარწყავები რომ იყიდება ესა. აქ საინტერესოა რაღაცა უცნაური სახლებია. და რა საკვირველია იმ სახლებში შესვლა არ შეგვიძლია. ნუ ეს გასაკვირი არ არის. ზოგადად. ამ სკალაზე დაჯდომა შეგვიძლია. მაგალითად. ო. სიჩობრის თოქთ. საინტერესოა რამე სტოკშია? აუ მეგობრებო, Apple seed-ია სტოკში, მე კიდევ არ შემიძლია არაფრის ყიდვა. კაი, არა უშავს, მოდი ვნახოთ როგორ გაიზარდა აქ ჩემი გარდენი. აი ავიღებ ამას. გავყიდი. და მომცემენ მე 57, ნუ ისე რა ზოგადად. რამე რომ კიდევ არაფერზე ამყოფნის ეს როგორ საერთოდ. კაი. აი აქ 3x გაიზარდა. ამიტომ ვამღებ ამას, ან ძალიან გჭირდება. ოი, რატომ მივდივარ ეგრე საერთოდ? ანუ 155 მაქვს. ახლა ქრუნსიც ვიყიდე. ხო. აი აქ. ეგრე და ეგრე. ქრუნსიდი ეს არის? ვა, რა სწრაფად იზრდება. აქა ყველაფერი. უყუროთ როგორ იზრდება, ეს საინტერესო პროცესია ჩემი. უი, შემთხვევით ქერაციდია ვინმე. ჩავსვა. ისევ გაიზარდოს. რეებია კიდე. მაღაზიაში ჯერ ისეთი არაფერია. კაი. აქ რა არის როგორი? ისეთი არაფერი როგორც მივხვდი. ეს რა არის მეგობრებო, რაღაცა ბაგი ვიპოვე. მცნაური. კაი, წამოაბა, კიდევ რეები აქ. როგორ იზარდება ესენი ეს? აი ეს უფრო გაიზარდა. ამიტომ ამას ავიღებ და უკვე აი ამდენი ქერადი მაქვს. მოდი ამას გავყიდი. I want to sell everything. 156 მომცეს მაგარია. კიდევ სტოკში ხომ არა რამე? არა. სტრობერი სიდი იქნებოდა კიდევ მაგარი, მაგრამ არ მყოფი საერთოდ, ალბათ კიდევ ერთ კორნსიც ვიყიდი. და რატომ ვერ ვიყიდი? როგორც იქნა მომცეს, ინტერნეტი მიჭედავს უბრალოდ რატომღაც მას, მე თვითონ არ ვიცი რატომ. იოგარდენშიც არ შემიძლია. რა სჭირს ჩემ ინტერნეტს? ვინმე ხომ არა მიხსნის. კაი. ნახოთ აბა კიდევ. ეს მეფი რანაირია? მე არ მეგონას ხო ჩავარდნა შეიძლება. მაგრამ წყალზე დავდივარ მეგობრებო, მგონი. ლოგიკა, წყალზე დავდივარ. აბა როგორ გაიზარდა ჩვენი რაღაცები? ეს ქორნი ჯერ არ იზრდება. ალბათ აი ამ ქორნს ავიღებ მე. სელში წავა. ვა, არ მაგაჰებს ახლა. მარტო 133, ეგრე მე არასო ეს ბევრი არ გამომივა. Onion seed მინდა. ყველაზე მაგარი სიდი არის ლეჯენდური სიდი. ჩემ გარდანში რეები ხდება. ნუ ისეთი არაფერი. კიდევ ვიყიდი ალბათ რაღაცას. ალბათ კონციც ვიყიდი, აუ ეხლა ალბათ რამე მაგარია სტოკში. ისე არა. არაფერიც სტოკში არ არის. კიდევ კონციც ვიყიდი. როგორც იქნა გათენდა. ბოლომდე ეგ გაიზარდოს ეს არა. თუ მეტი აღარ იზრდება ქონი. რაც კი ვიცი. პირველს ვთამაშობ ამ თამაშს საერთოდ. ნახოთ აბა კიდევ. The crop has reached people ვერ გავიგე ეს რას ნიშნავს რაღაცა. აქ შეხედეთ რა ლამაზია მეგობრებო, აქ გასეირნება შეიძლება კიდევაც. ეს მგონი მარტო მეგობრებო, ვინმე თითქოს ვიღაცა ის ვიღაცა იუთუბერი დავინახე, ვიღაც ვიცნობ, არა ვიცნობ კი არა ვუყურებთ ხო. იმიტომ რომ მეგრე ეცვა სადღაც და შემეშინა მეთქი. უბრალოდ გამიკვირდა ძალიან. ჯერჯერობით გონი არავინ არ არის. კაი, ჩემ გარდენში მივალ და რაღაცას ალბათ ავიღებ. აი ამ ყველაზე დიდ რქორს რატომაც არა. To sell everything. რა? თქვენ ხომ არ მიყურებთ? რა მარტო ერთი ისა რა ხომ ისა ეგრე ცოტა რატომ მომცა ბოლოს და ბოლოს? რა წევს მოვრი თამაში და კიდევ ისევ არაფერს არ შემიძლია. ეს უცნაურია. ეს რა იყო? ოი. გადამაგდეს სადღაც. კიდევ შეიძლება ამ თამაში ეს ქორნი იზრდება, ესეთი იზრდება. არა, ამას ავიღე. და ამას გავყიდა. ო, 246 მაქვს. ეს როგორც იქნა მეყოფა წესით onion seeds-ზე. ხო. ჩავსვამ მე ახლა ამ onion seeds. სტოპ. სადაა onion seeds? აა, მე აქ ჩავსვი მეთქი გადავაგდე სადღაც შემეშინდა. კიდევ აქ იზრდება ჩემი რაღაცები. აი ეგრე. რა ლამაზი მეფია აქ ზოგადად რა ფუნქცია გუნსავს აქ. ო, ეს რა? რა რაღაცა გამოქვაბული მგონია ეს მეგობრებო. აბა თუ შევალთ. არა მგონია იქ შევიდეთ, მაგრამ თუ შევამოწმოთ მაინც. არა, ეს უბრალოდ ჭრილობაა ეგეთი მთაში თუ რაც არის ესე. კაი. წამოვალ კიდე. რა უცნაურია, ეგრე მეორე რომ მისდება ეს ონიანი. აი ეგრე გამოიყურება ჩემი ნუბის ბაზა ჯერ კიდევ. ნუ რა თქმა უნდა ნუბი ვიქნები, ამ წამს შემოვედი თამაში, ნუ ამ წამს როგორ 13 წუთი. კაი. 299 რობუქსი ღირს აქა, რომ ყველაფერი რომ გაზარდო. კაი. და არა მგონია ვინმე ამ ფუნქციით სარქებლობდეს არც Grow a Garden-ში და არც ამ Garden Horizon-ში, რაღაცა ეგრე არ მგონია. კაი, აბა კიდევ გავისეირნოთ აქამდე და ქვევით რომ ჩავხოთ აი. აბსოლუტურად არაფერი ეს მივხვდი. თუმცა წყალში რატომ ვერ დავცუ რა, ლოგიკა არ არის. რაღაცა ალბათ მაგარია სიდებში, მე კიდევ ფული არ მყოფნი. ალბათ ხო? რა? onion seed-ი არ არის სტოკში? მე მეგონა ის ყოველთვის სტოკშია. საერთოდ ეგეთი არ მეგონა, მეგობრებო. ნუ კარგი მეგობრებო, მე ახლა ამ ვიდეოს დავამთავრებ. არ დაგავიცით ლაიქებით, ასევე ჩემი არხის გამოწერა. ყველას ნახვამდის.